მთავარ სტრატეგიული ამოცანის განხორციელებას, ასაც ჩვენი ქვედანაყოფების საბრძოლო მზადყოფნის ამაღლება, მისი გაძლიერება და შენარჩუნება ქვია. მემსახურები საქართველოს. მემსახურები საქართველოს. ზაღნა სამხედრო პოლიციის მიანთქმებით გილოცავთ პროფესიულ დღეს, გისურვებთ დიდ წარმატებებს თქვენ საქმიანობაში. ეს მიმართულება არის ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება. აქ ითქვა, რომ განსაკუთრებულად თავდაცვის ძალებს ჭირდება დროული და უწყვეტი ლოჯისტიკური უზრუნველყოფა და როდესაც საბრძოლო მზადყოფნის ამაღლებაზე ვსაუბრობთ, სხვა კომპონენტებთან ერთად, რა თქმა უნდა, ლოჯისტიკურ უზრუნველყოფას გადამწყვეტი მნიშვნელობა ენიჭება. არა მხოლოდ საომარ ვითარებაში, არამედ მშვიდობიანობისა და მათ შორის საგანგებო თუ კატასტროფების შემთხვევაში. მე მქონდა შესაძლებლობა მენახა თქვენი პროფესიონალიზმი, შეუპოვრობა, სიმამაცე და მაღალი მონდომება, როდესაც თქვენი აქტიური ჩართულობით ვაქრობდით ცეცხლს, რომელიც ტყის მასივში გაჩნდა ბორჯომის ხეობაში, და ვხედავდი თუ როგორ უწყვეტად ახორციელებდით ლოჯისტიკური უზრუნველყოფის დროულ და ეფექტურ მიწოდებას. მე ვხედავ ასევე, თუ რა დროულად და ხარისხიანად ხდება სხვადასხვა სამუშაობის, იქნება ეს სარემონტო თუ სხვა სახის შესრულება, როდესაც მშვიდობიანობის პერიოდში ჩვენ გვიწევს სხვადასხვა, თქვენ გიწევთ სხვადასხვა დავალებების შესრულება. და ამისთვის მინდა განსაკუთრებული მადლობა გითხრა თითოეულ თქვენთაგანს. პირველ რიგში ბატონ სარდალს და რა თქმა უნდა მისი ხელმძღვანელობით თითოეულ თქვენთაგანს. თუმცა ჩვენ ვაგრძელებთ თქვენი დანაყოფების ეფექტიანობის გაზრდის მიზნით რეფორმების განხორციელებას და როგორც თავში ვთქვი, ეს ყველაფერი ემსახურება მთავარ სტრატეგიული ამოცანის განხორციელებას, ასაც ჩვენი ქვედანაყოფების საბრძოლო მზადყოფნის ამაღლება, მისი გაძლიერება და შენარჩუნება ქვია. ამ სტრატეგიული ამოცანის განხორციელების თვალსაზრისით ჩვენ ვიყავით რეფორმებში და ვართ ძალიან თანმიმდევრულნი. დავიწყეთ რა დაკომპლექტებით, შეიარაღებით და ასევე მცირე ზომის ტაქტიკურ ქვედანაყოფებზე ორიენტაციით. გასულ წელს ამ თანმიმდევრული პოლიტიკის ფარგლებში ლოჯისტიკა განსაზღვრეთ როგორც ერთ-ერთი პრიორიტეტი მიმართულება სწორედ საბრძოლო მზადყოფნის ამაღლების მიზნით. და წელს ამაზე მქონდა ასევე შესაძლებლობა პარლამენტშიც მესაუბრა, სწორედ საბრძოლო მზადყოფნის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი
რასაც ქვია ძალთა შენარჩუნება არის ჩვენი პრიორიტეტი და ძალთა შენარჩუნება გულისხმობს როგორც პერსონალის შენარჩუნებას და ამისთვის ვაკეთებთ სწორედ მნიშვნელოვან რეფორმებს სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესების სახელფასო მდგომარეობის გაუმჯობესების კუთხით და არის ასევე ძალთა შენარჩუნების ფარგლებში ქვედანაყოფების საბრძოლო მზადყოფნის შენარჩუნება ჩვენი პრიორიტეტი და განსაკუთრებით ძალთა შენარჩუნების ფარგლებში ლოჯისტიკური უზრუნველყოფის და მიღწეულის შენარჩუნება და გაძლიერება. წელს ჩვენ ითქვა ამაზე, სწორედ ამ თანამედროვე პოლიტიკის ფარგლებში გეგმავთ ედგვა სტრუქტურულ ცვლილებებს, რომელიც ძირითადად სწორედ ქვედანაყოფების საბრძოლო მზადყოფნის გასაძლიერებლად ფოკუსირებული იქნება თქვენი ქვედანაყოფებისთვის მეტი ავტონომიურობის მინიჭებაზე, რაც გულისხმობს იმას, რომ J4-ს ექნება ძირითადად სტრატეგიულ დონეზე ლოჯისტიკური ფუნქციის უზრუნველყოფა, ხოლო ოპერატიულ და ტაქტიკურ დონეზე სწორედ იმ მოთხოვნების განსაზღვრისთვის, რა მოთხოვნას თითოეულ ქვედანაყოფებს აქვს ლოჯისტიკური უზრუნველყოფის კუთხით, ჩვენ მეტ ავტონომიურობას, დეცენტრალიზებას უზრუნველყოფთ, რათა ეს მოთხოვნები ადგილიდან, თითოეული დანაყოფიდან წამოვიდეს და როდესაც სტრუქტურულ ცვლილებებზე ვსაუბრობ, ხედველობაში მაქვს როგორც სარდლობის ფარგლებში მატერიალური მართვის ცენტრების შექმნა, რესურსების მართვის ცენტრების შექმნა, ისე ასევე ბრიგადის ფარგლებში უზრუნველყოფის ბატალიონებში ლოჯისტიკური უზრუნველყოფის ცენტრების შექმნა, რომელიც იქნება საკვანძო ერთ-ერთი იმისთვის, რომ მოვახდინოთ ადგილზე ბრიგადების ფარგლებში იდენტიფიცირება იმ საჭიროებებისა, რაც სწორედ საბრძოლო მზადყოფნის შენარჩუნებისთვის, მისი მაღალ დონეზე უზრუნველყოფისთვის იქნება საჭირო ლოჯისტიკური უზრუნველყოფის თვალსაზრისით. ამიტომ ჩვენ ახლო მომავალში ამ თანამედროვე პოლიტიკას თავდაცვის ძალების ხელმძღვანელობასთან ერთად პრინციპულად გავაგრძელებთ და აქვს მე მინდა და ვსარგებლობ შემთხვევით და განსაკუთრებული მადლობა უთხრა თავდაცვის ძალების მეთაურს, მის გუნდს და ასევე ჩვენს მთავარ სტრატეგიულ პარტნიორებს, რომლებიც ამ პროცესში აქტიურად არიან ჩართულები და სწორედ ერთობლივი ძალის ხმევით ჩვენ უფრო მეტად უზრუნველყოფთ თავდაცვის ძალების ისეთ ინსტიტუციურ ორგანიზებას, სადაც განსაზღვრული იქნება ცენტრალური მართვის პირობებში მაქსიმალური ავტონომიურობა და ეს მოდის აბსოლუტურ თანხვედრაში ასევე ამოცანით მართვის კონცეფციასთან, რომელიც წელს და მომავალ წლებში ერთ-ერთი პრიორიტეტული იქნება და მე პირადად ვიყავი ძალიან მოხარული, როდესაც სულ რაღაც 2-3 დღის წინ ლოჯისტიკური სწავლების დასავლეთის აღალის ფარგლებში ნახე უშუალო თუ როგორ უზრუნველყოფდნენ სწორედ ამოცანით მართვის პირობებში ლოჯისტიკური რესურსების დროულ და უწყვეტ უზრუნველყოფას ქვედანაყოფებისთვის. სწორედ ამ ხედვის იმპლემენტაციისთვის ჩვენ სხვადასხვა სწავლებები უკვე ჩავატარეთ, როგორიც არის ნობელ პარტნიორი, როგორიც არის დიდგორის სწავლება, გეგმავთ ასევე როგორც დასავლეთ, ისე აღმოსავლეთ საქართველოში ლოჯისტიკური სწავლების ჩატარებას და მრავალეროვნული ჩატარდება ასევე სწავლება მაისის თვეში, რომლის მთავარი აქცენტი იქნება სწორედ
მარტონომიურობის მაღალი ხარისხის უზრუნველყოფა ლოჯისტიკური ქვედანაყოფებისთვის, მეტი კომუნიკაცია ადგილზე იმ ქვედანაყოფებთან, რომელსაც სწორედ რესურსებით უზრუნველყოფა ჭირდება და ერთობლივად საჭიროებების განსაზღვრა და დადგენა. და ჩვენი სწავლებები სწორედ ამ პრაქტიკული ინსტიტუციური რეფორმების იმპლემენტაციას ემსახურება. ასე რომ ამ პროცესს მომავალშიც გავაგრძელებთ. მიღწეულით ჩვენ ყველანი ვართ ძალიან კმაყოფილები და ეს მიღწევები გვაძლევს კიდე საფუძველს იმისთვის, რომ ის ამბიციური გეგმები, რომელიც განვაცხადეთ თქვენს წინაშე, რაც შეიძლება ეფექტიანად განვახორციელოთ ასევე მომავალში. და ამ წარმატებაში, რა თქმა უნდა, თითოეული თქვენთაგანის უშუალო მონაწილეობა არის ძალიან დიდი და მინდა ეს განსაკუთრებით ხაზგასმით გამოვყო და მადლობა გითხრათ თითოეულს თქვენი გაწეული საქმიანობისთვის და მომავალშიც გისურვოთ დიდი წარმატებები იმისთვის, რომ ჩვენი საბრძოლო მზადყოფნის ხარისხი კიდევ უფრო ავამაღლოთ და განსაკუთრებით ლოჯისტიკური უზრუნველყოფის კომპონენტი კიდევ უფრო ეფექტიანი, დროული და უწყვეტი გავხადოთ. ღმერთი იყოს თქვენი მფარველი. გილოცავთ პროფესიულ დღეს. მნიშვნელოვანი დღე არის თითოეული ჩვენთაგანისთვის და აღვნიშნოთ ის ფაქტი, რომ თანამედროვე ომის წარმოების თეორიებშიც და ასევე როგორც წარსულშიც ლოჯისტიკის მიმართულებას აქვს არსებითად დიდი მნიშვნელობა, რადგან ეფექტიანი ლოჯისტიკის ოპერაციების გარეშე ვერ იქნება ეფექტიანი საბრძოლო ოპერაციები. სწორედ ჩვენი თავდაცვის გეგმის შესაბამისად, იმ ოპერატიული მოთხოვნილებების შესაბამისად მიმდინარეობს ის რეფორმები, რომელიც უახლოეს მომავალში განხორციელდება ლოჯისტიკის სარდლობაში. მინისტრმა დეტალურად აღწერა ყველა ის გამოწვევა და ყველა ის მიღწევა და ასევე დაგეგმილი ღონისძიებები, რომელიც განხორციელდება ლოჯისტიკის სარდლობაში, რაც თავისთავად აამაღლებს ამოცანით მართვის პრინციპებს და დეცენტრალიზებულ მართვას და ქვედანაყოფების უწყვეტ მომარაგებას. მე მინდა თითოეულ თქვენთაგანს მადლობა გადაგიხადოთ სამსახურისთვის. მადლობა გადაუხადო ჩვენ დაღუპულ მეომრებს, ჩვენს ვაჟკაც მეომრებს, რომლებმაც თავი შესწირეს თავის ქვეყნის ერთიანობას და ასევე ყველა ჩვენ დაჭრილ მეომარს, რომელმაც გაიღო თავისი ჯანმრთელობა ჩვენი ქვეყნის ერთიანობისთვის და ასევე ჩვენი ქვეყნის ინტერესებისთვის საერთაშორისო მისიებში. მე მადლობა მინდა გადაუხადო ასევე ლოჯისტიკის ხელმძღვანელობას, მის სარდალს, მთავარ სერჟანტს, რადგან 24 საათის განმავლობაში მაქსიმალურად ცდილობენ ამ სარდლობის სოციალური პირობების გაუმჯობესებისთვის და ასევე მისი ბრძოლის უნარიანობის ამაღლებისთვის. მადლობა მინდა უთხრა თავდაცვის ძალების ხელმძღვანელობას, გენერალურ შტაბს, რომელიც ასევე მოწოდების სიმაღლეზე არიან და თავის წვლილს იღებენ ამ სახეობის განვითარებაში. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო თავდაცვის მინისტრს, რადგან ის არ არის მხოლოდ ჩვენი პოლიტიკური ხელმძღვანელი, ის არის მეგობარი თითოეული ჯარისკაცის და თითოეული ჩვენთაგანის. რეფორმები, რომლებიც აღიარებული არის მსოფლიოდ, სწორედ მინისტრის უშუალო ხელმძღვანელობით და ჩართულობით განხორციელდა და რეფორმები, რომელიც გახდა სამაგალითო ნატოს წევრი ქვეყნებისთვის და ეს არის ძალზედ მნიშვნელოვანი. მადლობა მინდა გადაუხადო ასევე ვალიანტეს წარმომადგენლობას ამერიკის მხარეს, რადგან მათი წვლილი ამ პროცესში ასევე არის ძალზედ დიდი. დიდი მადლობა ყველას დღევანდელი დღისთვის და მადლობა სამსახურისთვის. მადლობთ. მინდა შემოვიფარგლო მადლობით და დღევანდელი დღე მოგილოცოთ ყველას ლოგისტიკის დღე. განსაკუთრებული მადლობა უთხრა თავდაცვის მინისტრს
ამ გაწეული დახმარებისთვის, რაც ჩვენი ტრანსფორმაცია მიმდინარეობს 2016 წლიდან, ყოველდღიური გვერდში დგომა არის, რომ ამ პროცესებში ნებისმიერი წვრილმანი გადაწყვეტილება, რომელიც რო დახმარებას მოითხოვს, ჩართული არის თავდაცვის მინისტრი თავის გუნდთან ერთად, თავდაცვის ძალების მეთაური თავის მოადგილეებთან ერთად.